ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეზე სააპელაციო სასამართლოში სხდომა 17 ნოემბერს გაგრძელდება. დღეს პროცესზე დაცვის მხარემ შესავალი სიტყვის დასკვნითი ნაწილი წაიკითხა. დღესვე სასამართლო პროცესზე შესავალი სიტყვის ნაწილი წაიკითხა ბრალდების მხარემ. სახელმწიფო ბრალდება მსჯავრდებულებისთვის ასჯელის მომატებას ითხოვს. დაცვის მხარე კი აცხადებს, რომ საქმე პოლიტიკურია და მსჯავრდებულებიც პოლიტიკური მოტივით არიან დაკავებულები. ადვოკატებს იმედი აქვთ, რომ სააპელაციო სასამართლო მათი დაცვის ქვეშ მყოფებს გაამართლებს. Ситуация ისეთია, რომ არარსებული მტკიცებულებები მოყავდა, ოდესაც განაჩენზე უთითებენ, განაჩენს უბრალოდ არც კი კითხულობენ, რა პოლიტიკურ მოტივებს, რა პოლიტიკური მოტივებით არის განაჩენი შედგენილი. ჩვენ ყველა იმ საკითხზე გავამახვილებთ ყურადღებას, რაც ფიქრობთ, რომ სასამართლოსთვის არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ჩვენ გვჯერა, რომ სააპელაციო სასამართლო კანონიერ დასაბუთებულ სამართლიან გადაწყვეტილებას გამოიდას, რაც არის უკვე სახეზე პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილების სახით.